ყველასათვის ნაცნობია სიტუაცია, როდესაც მარტო ხარ და მეგობრებიც არ გყავს იმის გარდა. ბიჭუნა, შეიძლება შენთან ჩამოვჯდე არ? და აქ რამე მაგარი. ჰალო, სპაიდერმენი, ჰალკი. მოდი ვიცერქოთ. აბა თუ იცი ვინ არის ყველაზე სიმპათიური და პოპულარული მამაკაცი მთელს მსოფლიოში? ჰა? ბრედ პიტი? მე სახურავზე ვარ ჩემს ფრინავ მეგობართან ერთად. ის მართლა არსებობს. ბავშვების საყვარელი ზღაპრის ეკრანიზაცია. ბევრი შოკოლადი მჭირდება. 20 აპრილიდან კინოთეატრებში. სულ შეჭამე. სუპერმენი ვარ! ხომ არ გეჩვენება, რომ შენი ადგილი ნატაშას გვერდზეა. მე შენი ახალი ძიძა ვარ. რასაც გეტყვი, იმას გააკეთებ. ამასაც ვნახავთ. მიხაილ გალუსტიანი. შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ. კომედიაში კარლსონი.